რუსთაველი მხატვრების გამოფენა ცენტრალურ პარკში ვანო გულდედავამ და თამარ ფეიქრიშვილმა გამოფენა სახელწოდებით „მე თუ ვარ გინჯი“ წარმოადგინეს. რეკრეაციულ სივრცეში ადგილობრივმა მხატვრებმა 30 ნამუშევარი გამოფინეს. შენობა მათთვის, ვისაც უცნაური ხმები ესმის, უცნაურობებს ჩადის და მათ რო დახმარება ჭირდებათ, ეს საგიჟეთია 21 საუკუნის საგიჟეთი, სადაც ძალიან დიდ პროცენტს, დიდ ნაწილს ჩვენი საზოგადოების აწუხებს ფსიქოლოგიური აშლილობა, სოლიდარობა გიჟებს. პერფორმერი, რომელიც ასრულებდა გიჟის როლს, ვისაც არ დავარქმევდი, ისეთი ადამიანის როლს, რომელსაც რომ ესე ფსიქიატრიულ კლინიკაში აწვენენ ხოლმე ზოგჯერ არაფრის გამო და ასმევე წამლებს, ესე ოთახში კეტავენ და ეს ვარკეს ფუდიც იმას განასახიერებდა, რომ ოთახში სიბნელე რო არის და მარტო სენტის სხივზე რომ რეაგირებდა.